ქალი სუსტიაო, ეს არ დაიჯეროთ. ქალი ბევრჯერ კაცზე მეტსაც უძლებს, მგონი. კაცის სიძლიერე იცით რაში არის, როცა გვერდით აყავს საიმედო ცოლი. ქალს ნუ დაუყვირებ, მას ვერ შეაშირებ. ყვირილის დაჩხუბის ქალს არ ეშინია, ქალი რომ არ მიდის, ისევ შენთან არის. სისუსტე გგონია? არა, ეს ნიჭია. ნიჭი სიყვარულის, რწმენა უფლისადმი ერთად აღებული არის ნამდვილ ქალში. თუ კი შეგიყვარავ წრფელი მთელი გულით, გჯერობეს რომ მაშინ ის არ გაგცვლის სხვაში. ქალს სჭირდება სითბო, ხშირი მოფერება. ზოგჯერ მის ხუშტურებს ნაზად გაუღიმე. ხშირად უთხარი რომ ძალზედ ლამაზია და სიტყვები გრძნობით ხშირად გაურითმე. მხოლოდ დაანახე სითბო ერთგულება. შენივე დათესილ სიკეთით მოიმკი ქალი. საოცარი არის ქმნილება და ნურასდროს ნუ ეტყვი, გადი და მომცივდი. ქალი დედა არის, უფლით დალოცვილი და ახალ სიცოცხლეს შობს და თავს შესწირავს. ქალი დღეს ოჯახის არის საძირკველი და ბევრი ქალი დღეს მის სიცოცხლეს სწირავს. ქალი სუსტიაო, ეს არ დაიჯეროთ. თუ კი დაუყვირებ პასუხს თუ არ გაგცემს, არ დაიჯერო რომ ამის შეეშინდა, მან რომ მოინდომოს მუხლებზეც კი დაგცემს. ზოგჯერ ბავშვური და ზოგჯერ ზრდასრულია. ზოგჯერ მეოცნებე, ზოგჯერ მეამიტი, მაგრამ მათ გარეშე ჩვენ ვერასდროს გავძლებთ, უხილავი ძალა გვიპყრობს ვით მაგნიტი. დღეს ქალის ქალობა მწარედ შეიცვალა. მხოლოდ ცოტას შერჩა შნო ძველი ადათის. საზღვრებს ტოვებს დედა ცრემლში ღამეს ათევს, აქ კი მათი ქმრები ყირაზე გადადის. და ამის შემდეგ კვლავ ქალს რომ დაუყვირებ, იცოდე რომ ამით შენში კლავ კაცობას. ერთხელ თუ გაცივდა შენთვის ქალის გული, ვეღარასდროს შეძლებ შემდეგ მის გატყობას. ქალებს მოვეფეროთ, ბაგე დავუკოცნოთ, მათი სიყვარულით გული გავიჯეროთ, ნუ ვუყვირებთ, ამის მას არ ეშინია, ქალი სუსტიაო, ეს არ დაიჯეროთ.